საფრანგეთის ელჩი საქართველოში დიეგო კოლასი სამუშაო ვიზიტით სამეგრელოში იმყოფებოდა. ვიზიტის ფარგლებში ელჩი სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებულს ალექსანდრე მუწერელიას შეხვდა და რეგიონში მიმდინარე და დაგეგმილ მნიშვნელოვან პროექტებს გაეცნო. შეხვედრისას საუბარი სამეგრელო ზემოსვანეთის და საფრანგეთის რეგიონებს შორის ეკონომიკის, აგრარული სექტორის, კულტურის და ტურიზმის სფეროებში თანამშრომლობის საკითხებს შეეხო. მხარეებმა ასევე ისაუბრეს ოკუპირებულ აფხაზეთსა და გამყოფ ხასთან მდებარე სოფლებში არსებულ მდგომარეობაზე. საფრანგეთის ელჩს ძალიან დიდი სურვილი აქვს იმისი, რომ ჩვენმა რეგიონმა ითანამშრომლოს იმ რეგიონებთან საფრანგეთში, ვისაც ექნება ინტერესი ითანამშრომლოს როგორც ბიზნესის, ასევე კულტურის, ასევე ტურიზმის დარგში. მოხარული ვარ, რომ პირველად ვიმყოფების სამეგრელოში. ეს არის რეგიონი, რომელიც ძალიან ახლოს არის საფრანგეთის ისტორიასთან. ასევე არის უამრავი საინტერესო პროექტი საფრანგეთთან პარტნიორობისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტების შემუშავება. რეგიონის განვითარების პერსპექტივასთან დაკავშირებით ძალიან კარგი საუბარი ჰქონდა სახელმწიფო მრწმუნებულთან, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერთან და საკრებულოს თავმჯდომარესთან.